კიდევ ერთ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ. ეს გახლავთ ფლექსი, ანუ მომავალ ლიდერთა გაცვლის პროგრამა, რომელსაც უკვე 23 წლიანი ისტორია აქვს საქართველოში, რომლის წლევანდელი შესარჩევი ტური კონკურსი 23 სექტემბერს მარნეულში დაიწყება და მთელ საქართველოს მოიცავს და თბილისში დასრულდება შემახსენე 17 ოქტომბერს. გაგაცნობ სტუმრებს, ქრისტი მელორავა, ფლექს პროგრამის კოორდინატორი, დედა გოცირიძე, ფლექს პროგრამის რეკრუტერი და საბა ბერიძე, ფლექს პროგრამის კურსდამთავრებული. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. აღნიშნეთ, რომ გვაქვს 23 წლიანი გამოცდილება ამ პროგრამისა და წელს თუ არის რაიმე სიახლე ფლექსში. ეს პროგრამა მედარწმუნებული ვარ მაყურებლის უმრავლესობის, მაგრამ მაინც რომ 4-9 საოცრებად ეს არის სკოლის მოსწავლეებისთვის შექმნილი გაცვლითი პროგრამა, რომელიც არსებობს 23 წელიწადია და ის სრულად ფინანსდება ამერიკის მთავრობის მიერ. ამ სრულად დაფინანსებაში იგულისხმება ის, რომ მასში წინასწარი რეგისტრაცია თანხა არ არის საჭირო თვითონ პროცესში და შემდეგ უკვე ამერიკაში ცხოვრებაც და მგზავრობაც სრულად იფარება. ეს არის ერთწლიანი პროგრამა, ერთი აკადემიური წელი. ერთი აკადემიური წელი. როდესაც მიდიან სკოლის მოსწავლეები ამერიკაში სასწავლებლად, ცხოვრობენ ამერიკულ ოჯახებში და სწავლობენ ამერიკულ სკოლებში. 50 ბავშვი მიდიოდა ყოველწლიურად. 50 მიდიოდა ყოველწლიურად, წელს უფრო კარგი ამბავი გვაქვს იმ თვალსაზრისით, რომ უფრო მეტი დაფინანსება გამოიყო ქართული მოსწავლეების და დაახლოებით 90-მდე მოსწავლე გაემგზავრება, ამიტომ უფრო ბევრ მოსწავლეს აქვს ამის შესაძლებლობა წელს, ამიტომ თუ კი ვინმე სურვილი აქვს რომ ისწავლოს ამერიკაში, წელს განსაკუთრებით მიიღოს მონაწილეობა, რადგან გარანტი იმისა რომ წელს გავიდეს, უფრო მეტია შანსი, იმიტომ რომ გაიზარდა რაოდენობა. საინტერესო ისე რატო გადაწყვიტეს რომ ესეთი კეთილები ყოფილიყვნენ წელს და გაიზარდათ ქართული ხალხი. ნუ შედეგები ვა ჩვენეთ ქართული შედეგები, ინტერესი ყოველთვის მაღალია და ქართული მოსწავლეები ყოველთვის გამოირჩევიან როგორც აკადემიური მოსწრებით, ასევე ამ პროგრამაში მონაწილეობით განსაკუთრებით წარმატებულები არიან და მე-9, 10, 11 კლასი ხომ, კლასის მოსწავლეები. საინტერესოა რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს მოსწავლე იმისთვის რომ კონკურსში გაიმარჯოს და წავიდეს შემდეგ ერთწლიანი პროგრამით ამერიკაში. მე როგორც ვიცი, ინგლისურის ძალიან კარგად საფრთხეიანი ცოდნა არ არის აუცილებელი. მაინც და მაინც ავალდებული. ნამდვილად არ არის, ხუთი ძირითადი კრიტერიუმია, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს მოსწავლე. პირველი არის ის, რომ უნდა იყოს დაბადებული 99 წლის 1 იანვრიდან 2001 წლის 15 ივლისამდე, ანუ 15 ივლისის ჩათვლით. უნდა ფლობდეს ინგლისურ ენას, უნდა იყოს 9, 10 ან 11 კლასის მოსწავლე, უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე, რაც მთავარია, და უნდა შეეძლოს ამერიკის ვიზაზე განაცხადის შეტანა. ანუ ეს არის ძირითადი ის კრიტერიუმები, რასაც უნდა აკმაყოფილოს მოსწავლე. შეუძლია მობრძანდეს ტესტირების დღეს. წინასწარი რეგისტრაცია არ არის აუცილებელი, უნდა იქონიოს დაბადების მოწმობა, ერთი ფოტო ახლა გადაღებული აუცილებლად და საწერი კალამი. დაბადების მოწმობასთან ერთად შეიძლება იყოს თქვა პირადობა, თუ პირადობა აქვს, მაშინ დაბადების მოწმობა არის საჭიროება და იგი ერთ-ერთი დოკუმენტი. ერთ-ერთი აუცილებლად რომ და საინტერესოა რომ შემდეგ ამ ტესტირების შედეგებს განსაზღვრავს ბავშვე ვინ უნდა წავიდეს ამერიკული მხარე, ქართული მხარე თუ ამაში სრულად არის ჩართული ამერიკული მხარე. კონკურსის შესარჩევ ეტაპზე სრულად ერთვება საგანმანათლებლო და საერთაშორისო გამოცდილების მქონე ექსპერტები და ისინი წვეტენ საქართველოდან რომელი მოსწავლე უნდა წავიდეს ამერიკაში სასწავლებლად. ძალიან ბევრ კრიტერიუმს აქცევენ ყურადღებას და რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ბავშვმა უნდა აჩვენოს რომ მას აქვს უნარი დამოუკიდებლად ცხოვრების და მშობლებისგან მოშორებით ახალ გარემოში შეძლებს ადაპტირება და ცხოვრება გააგრძელოს. ქართველებისთვის განსაკუთრებით რთულია, ასე მგონია, ქართველი ახალგაზრდებისთვის, იმიტომ რომ ძალიან გუჭირს ხოლმე მშობლებს. მე მგონი პოტენციური ფლექსის პროგრამის მონაწილე ბავშვის მშობელი, იმიტომ რომ ზუსტად ამ ზაფხულს გამოთქვა მან ამის სურვილი და ამიტომ მე რაღაცა დამატებითი კითხვები მექნება. სადაც მთელი მშობლების ინტერესს გამოხატავს ალბათ ოჯახების შერჩევა როგორ ხდება იქ, ალბათ ყველა მშობელს საინტერესებს. ოჯახების შერჩევა ძალიან ხანგრძლივი პროცესია, როგორც მოსწავლე გადის შესარჩევ ეტაპებს, ასევე გადის ამერიკული ოჯახი შესარჩევ ეტაპებს. აუცილებელია ბექგრაუნდ ჩეკი, ხომ? ანუ მათ აუცილებლად უნდა გაიარონ ბექგრაუნდ ჩეკი, რომელიც ასევე მოიცავს როგორც კრიმინალურ შემოწმებას, ფინანსურ შემოწმებას, ოჯახში რო არის შესაბამისი სივრცე, სადაც ბავშვმა უნდა იცხოვროს. და უზრუნველყოფილი ყველა პირობა, რომელიც აუცილებელია ბავშვს, რომელსაც შეუქმნის კომფორტს, ხომ? აქ არ არის ზედმეტ კომფორტზე საუბარი, ელემენტარული თავი რომ იგრძნოს ოჯახის წევრად და არა ზედმეტად. და ალბათ მაინც გასათვალისწინებელია ბავშვისა და
იმ ოჯახის წევრების ინტერესები მეტნაკლებად რომ ეს თანაცხოვრება უფრო რაღაც საინტერესო და ხდება იმ მონაცემის გამოყენება რომელსაც მოსწავლე გვაწვდის შესარჩევი კონკურსის ეტაპის მსვლელობისას დაწყებული მეორე რაუნდიდან როცა ესეებზე საუბრობს დამთავრებული მესამე რაუნდის აპლიკაციებისა სადაც წერს მის ინტერესებს სტანდარტულ სურვილებს ხორების შესახებ ინფორმაციას და ასე შემდეგ და შემდეგ ხდება ამ ორი ადამიანების მხარის თანხედრა ინტერესების მხრივ, ანუ ოჯახის ინტერესები და ბავშვის ინტერესები უნდა ემთხოვოდეს. უმეტესწილად ესე ხდება, მაგრამ ხანდახან არის რომ საერთოდ განსხვავებული ინტერესების მქონე ოჯახებში ხდებიან, იმიტომ რომ აღმოჩინოს ახალი ავი მოთქვა ოჯახმა, რომ მე მინდა რომ ამბავს უმასპინძლო, იმიტომ რომ ვაჩვენო ჩემი ინტერესები და ეს უცხო რაც არის შესაძლო ამბავშვისთვის და მგონი ეს კიდე უფრო კარგი შესაძლებლობა. ხო, გააჩნია ადამიანებს და გამოცდილებას ორივე მხრივ ძალიან საინტერესოა ბავშვისთვის. ასევე საინტერესოა საბას მოსაზრება, როგორ მოხდა ამ შემთხვევაში ოჯახის წევრებთან შეგუება და ზოგადად იქაურ გარემოსთან ადაპტირება და მე მაინტერესებს შენ რამ მოგცა ამ პროგრამამ 11 წელიწადზე. პირველ რიგში ვიტყვი იმას რომ ფლექსმა ძალიან ბევრი რამ მომცა, რაც აუცილებლად გამომადგება ჩემ სამომავლო კარიერაში და კარიერას უწინსვლაში. რაც შეეხება ოჯახს 2014-15 წელი მე ვიტყოდი რომ ჩემთვის ერთ-ერთი დასამახსოვრებელი და ალბათ ყველაზე დასამახსოვრებელი და გამორჩეული წელი იყო ჩემთვის. და ამ ამაში ძალიან დიდი მონაწილეობა მიიღო ჩემმა ოჯახმა. მე ვრჩებოდი ამერიკულ ოჯახში, სიმების ოჯახში. და ხანდახან მე, როდესაც ამერიკაში ვიყავი, ხანდახან ისეთი გრძნობა მეუფლებოდა რომ ვიყავი ჩემს ქართულ ოჯახში. ანუ იმდენად გარემოა. იმდენად თბილი და კარგი გარემო იყო. ისინი ყოველთვის ცდილობდნენ რომ მე თავი მეგრძნო როგორც საქართველოში ვგრძნობდი თავს ჩემს ოჯახთან ერთად და ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის რომ მე მათი ოჯახის წევრი ყოფილიყავი. ეს ზუსტად აქვე აღნიშნავ, თუ შეიძლება ამ პროგრამის წარმატების ფორმულა ზუსტად ამ კომპონენტშია, რომ ნუ ამერიკაში სტუმრობა ისე დღესდღეობით ვერ შეუძლია, მაგრამ ამით ვერ გაეცნობა იქაურ კულტურას. ზუსტად აი ამ ოჯახურ კერაში ცხოვრებით, აი ამ ამერიკელებთან თანაცხოვრებით ადამიანი ამერიკელების შესახებ ყველაფერს ნუ შეისწავლის და ინახავს თავისთავად, მაგრამ ასევე იგრძნობს როგორი ადამიანები არიან და ამით იღებს იმ გამოცდილებას, რომელიც არ შეუძლია სხვა რომელიმე ვიზიტს ან უბრალოდ ჩასვლას მოუწევს. ერთი შეხედვით ესე ძალიან ბევრი ადამიანი თითქოს დააკმაყოფილებს ბევრი მოსწავლე, მაგრამ აი გამოცდიდან რომ გამოდიან ხოლმე და ეკითხებიან რა შეკვდა რა და სამას მინდა რომ ესეთი შეკითხვა დაუსვა ყველა იმაყურებლის სახელით, ვინც აპირებს რომ მონაწილეობა მიიღოს ამ კონკურსში. ეს შემდეგ უფრო დეტალურადაც ვისაუბროთ რამდენი ეტაპი შეიძლება. აი რა იყო თქვენ ეს ტესტირება, როგორც აღნიშნეთ, ინგლისური არ არის აუცილებელი რომ სრულყოფილად იცოდეს მოსწავლემ, რომელსაც წასვლა უნდა. ტესტირებაში რა ხდება? ეს გაინტერესებს და მე რა უნდა დაწერო იმ ესეში და აპლიკაციაში ესეთი რომ მოხდე გამარჯვება მოახდინო ასე ინტერესო შენ პირად მაგალითზე რომ განვიხილოთ ბუნებრივია თავიდან ბოლომდე ვერ მოყვები ამ ყველაფერს მაგრამ გადამწყვეტი რა იყო დიახ მოკლედ ვიტყვი რომ სამ ეტაპად იყოფა ფლექს პროგრამის ტესტირება და ალბათ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის მესამე ტური როდესაც იქ უკვე არამხოლოდ ესეებს წერ ასევე გამოწმებენ პირდაპირ ინტერვიუზე გადიხარ როდესაც გისვავენ ისეთ ყოფა ცხოვრებიდან გამომდინარე შეკითხვებს რაც შეიძლება ნებისმიერ დროს იმ სიტუაციაში ჩავარდე ამერიკაში და უნდა იცოდე ან უნდა კონდეს წარმოდგენა რა სიტუაციაში ჩავარდები და რას გააკეთებ ამის შემდეგ. როგორ მოიქცევი? დიახ და ეს დაახლოებით ესეთ სტილის შეკითხვებს გვისვამენ. ანუ ეს არის უკვე გასაუბრება. დიახ, გასაუბრების დროს. მესამე ტურში და ამ გასაუბრების დროს ძალიან დიდი ყურადღება ექცევა იმას თუ რას უპასუხებთ ჩვენ და როგორ გადაწყვეტთ მოვაწონოთ ეგ არის პრობლემა. პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიყოთ ის, ვინც ნამდვილად ვარ. სინამდვილეში რასაც წარმოადგენ. ჩვენ არ უნდა ვითამაშოთ, რა თქმა უნდა და ეს უნივერსალური წესია ამის დანახვა, როდესაც მოსწავლეს ის და არასწორ უბრალოდ გაწვდეს იმ პასუხს, რომელიც მის ხასიათზე არ ხდება, არ არის მის პასუხებს. ჩვენ როგორც გამომცდელი შეიძლება ძალიან მკაცრი სიტყვა, მაგრამ ამ ყველაფერს ამჩნევთ. კი, ეს ძალიან მარტივი დასანახია. ძალიან თვალსაჩინოა. მესამე ტურამდე რამდენი რა ეტაპების გავლა უწევს აპლიკაციაში? ტესტირებაში რა ხდებათ, მე ეს მაინტერესებს. აღარ არის საკონტროლო აღნიშნა. ესე იგი, ფლექსის შესარჩევი ეტაპი შედგება სამი ეტაპისგან. პირველი იწყება 15 წუთიანი ტესტირებით, რომლითაც ვამოწმებთ ინგლისურის ელემენტარულ ცოდნას. ეს არის 15 წუთი და აქვთ 16 კითხვაზე პასუხი გასაცემი. ეს არის ზუსტ პასუხით, ანუ უბრალოდ სტანდარტული პატარა ტესტია, რომლითაც ვადგენთ უბრალოდ იგი თუ არა მოსწავლე ინგლისური.
ჩაბარი. Თუ ეს ეტაპი მოსწავლემ წარმატებით გადალახა, გადადის მეორე ეტაპზე, სადაც უკვე წერენ პატარა ესეებს. ესეებს ვეძახით, მაგრამ ძირითადად არის კითხვებზე პასუხი გასაცემი, სამი პატარა კითხვა იქნება, ძირითადად მათ გამოცდილებაზე, ისეთ რამეზე, რაც აქამდე გაუკეთებიათ და ასე შემდეგ. Да, ამის შესახებ წერენ თავიანთ მოსაზრებას, მაგრამ როდესაც ისინი წერენ პასუხს შემსწორებისას და შეფასებისას არ ექცევა პასუხი, რამდენად კარგი ინგლისური დაწერა. Грамматикулად რამდენად ისტორია ეს სიტყვაში დაუშვა შეცდომა. მთავარია რომ ჩვენთვის იყოს აზრი გასაგები და წაკითხვა. ანუ ეს მეორე ეტაპის წერის წერა, ეს ქართულად ხდება თუ ინგლისურად? ინგლისურად უბრალოდ, ნუ გრამატიკას ამიტომ. არ ვითვალისწინებ, ანუ ვითვალისწინებ ძალიან უხეშეს თემას. ჩვენთვის საინტერესო, თქვენთვის მნიშვნელოვანია, მე მგონი საინტერესო პიროვნებები იყვნენ ყველაზე მეტად ამ შემთხვევაში. ცოდნაზე აქცენტი, როგორც მივხვდი, მაინც და მაინც როგორც ცოდნება, ალბათ საინტერესო პიროვნებები იყოს, მაგრამ თავარია იმ შეკითხვას გასცეს პასუხი და გასცეს საკუთარი დამოკიდებულებით და არა ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანი აზრი დააფიქსიროს, ხო, თვითონ როგორც ფიქრობს, აი ის უპასუხოს და არა ვთქვათ ჩვენ იმ შეკითხვებში არ ვუსვამთ ისტორიაზე ან ზოგადად რაიმე ცოდნას არ ვეკითხებით, საკუთარ აზრს ვეკითხებით, რომელიც ყველასთვის ალბათ მნიშვნელოვანია და ამიტომ ზუსტად აუცილებელია იყოს. ხო, რა პოზიცია აქვს ბავშვს ამა თუ იმ საკითხზე? გრამატიკას შემდეგ უკვე ამერიკაში გამოვიდა. ეს პრობლემა არ არის. საინტერესოა, ფასიანია თუ არა ეს პროგრამა და რა საფინანსებს უბრალოდ? ფასოა, სრულად ფინანსდება ამერიკის მთავრობის მიერ. ამაში იგულისხმება საქართველოდან ამერიკაში გაგზავნება, თვითონ ამერიკაში ცხოვრება, ოჯახში, სკოლაში ჩარიცხვა, იქაური აქტივობები, საქართველოში მომზადების ტრენინგის სპეციალური კურსი. ზოგადად პროგრამა, რასაც მოიცავს პროგრამული თვალსაზრისით, აქტივობების თვალსაზრისით, ყველაფერს ფარავს ამერიკის მთავრობა. ერთადერთი რაც არ იფარება, არის პასპორტი. ანუ პასპორტი ბავშვმა უნდა გააკეთოს თვითონ დამოუკიდებლად, თავის ხარჯებით და დანარჩენს ყველაფერს უზრუნველყოფს უკვე პროგრამა. Да, ახსენიშნავია, რომ პროგრამაში მონაწილეობის მიღება შეუძლია შეზღუდული შესაძლებლობების პირებსაც. კი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვისაც ღია ეს პროგრამა. ყოველწლიურად 20-მდე ასეთი მოსწავლე მიემგზავრება ამერიკაში სასწავლებლად. მათ შორის, ხათაშორის წელს ყველაზე დიდი პრეცედენტი მქონდა, 3 ასეთი მოსწავლე ამერიკაში სასწავლებლად წასული. მათთვისაც ღია კრიტერიუმები უბრალოდ განსხვავდება იმ თვალსაზრისით, რომ მერვე მე-12 კლასის ჩათვლით შეუძლიათ მონაწილეობის მიღება და 98 წლიდან 2001 წლის 16 ივლისამდე. ანუ მათთვის ასაკობრივი ბარიერი ცოტა დიდია. აუცილებლად უნდა შეძლოს მოსწავლემ კონკურსში მონაწილეობის მიღება, თუმცა მათთვის ადაპტირებული ტესტები ხელმისაწვდომია, იგივე ბრაილია საჭირო გადიდებული ტესტი თუ ასე შემდეგ, რაც ესაჭიროა. მორგებულია მათზე მაქსიმალურად, რომ მოხდეს კომფორტული ტესტირება მათთვისაც. ერთი შეკითხვა აქვს. ამ ერთი წლის განმავლობაში მოსწავლეები რამე სტიპენდიას ხომ არ იღებენ? ყოველთვიურად იღებენ სტიპენდიას, რომელიც საკმარისია იმისათვის, რომ დახარჯონ, იყიდონ საჭირო ნივთები, დახარჯონ ეს თანხა სკოლისთვის, აქტიობებში ჩასართველად, კინოთეატრში წასასვლელად თუ ასე. ელემენტარული ხარჯები შეიძლება დაჭერდეს. საკმარისია, მე მგონი საბა დაგვეთანხმება, ხო? გვითხარით ახლა როდიდან იწყება? სად როგორ უნდა მოგაგნონ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მე ვიცი რომ საქართველოს ბევრ რეგიონს მოგაგნონ. ესე იგი 11 ქალაქში ტარდება ტესტირება და აუცილებელია მოსწავლე მოვიდეს მის რეგიონში არსებულ ტესტირების ცენტრში. უნდა ჰქონდეს ან პირადობა, ან დაბადების მოწმობა, ან პასპორტი, ერთი ცალი ფოტოსურათი და კალამი. ეს 11 ტესტირების ცენტრი განლაგებულია ჩვენს ვებგვერდზე, წერია, რომელია 11 ტესტირების ცენტრი. ჩვენი ვებგვერდი არის www.americancouncil.g და თუ შეკითხვები ექნებათ, ასევე შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ, ჩვენი ნომერია 0412-29-01-06. ამ ნომერზე ნებისმიერ დროს დაგვიკავშირდნენ და ჩვენ მივაწვდით შესაბამის ინფორმაციას. თბილისში ტესტირება ტარდება 17 ოქტომბერს 55 საჯარო სკოლაში და თბილისამდე ვიწყებთ რეგიონებით. პირველი ტესტირების ცენტრი ეს არის მარნეულში. მარნეულში ტარდება 23 სექტემბერს 5 საჯარო სკოლაში და შემდეგ იქ მოყვება რუსთავი. რუსთავში ტარდება 25 სექტემბერს, შემდეგ მოდის გორი, თელავი. და აი ამ ყველა პროცედურის შემდეგ, როდესაც აი საბოლოო შედეგები როდის გამოვლინდება ის ბედნიერი 90, როგორც უკვე ამ 90-მდე. 90-მდე, კარგი.
ეს ერთჯერადია თუ არა ეს წლევანდელი წლის მაგალითზე მომწეს მარტო ეს გაზრდილი ციფრი ვიცით ანუ არ ნიშნავს ეს რომ მომავალ წელსაც იგივე რაოდენობა შემდეგი წლის ამბების გაირკვევა შემდეგ წელს შედეგი ჯერ როდის გამოვლინდება საბოლოო შედეგი გამოვლინდება მაისის დასაწყისში ანუ ეს სამი რაუნდი ნაწილდება სამ თვეზე ფაქტობრივად დასრულდება დეკემბრის ბოლო რიცხვებისკენ ეს ყველა მონაცემი შემდეგ იგზავნება ამერიკაში და იქ არსებული დამოუკიდებელი კომისია არჩევს მოსწავლეებს სხვა დანარჩენ 4000 აპლიკანტთან ერთად მთელი ევრაზიის მასშტაბით არის როგორც ჩიტარდება და შემდეგ მაისის დასაწყისში ჩამოვა საბოლოო სია სადაც გვეცოდინება ვინ გადავიდა ვინ გახდა ფინალისტი ვინ არის რეზერვისტი და ვისაც არ გაუმართლებს ის სამცხეთ ვერ ჩვენ რეკლამის დროს ხომ საუბრობდით ახლა ნატო გადაწყვეტს ეს დრო როცა გვეთქვა ეს გადაწყვეტილება არ ვიცი მე კიდევ დავფიქრდები თქვენთან რა ტექნიკური კითხვები მაქვს ანუ წელს არის ბოლო წელი თუ არა რამდენად ანუ მომავალ წელს თუ გვექნება მაშინ მომავალი წლისთვის მირჩენია რომ ცოტა გაიგვარდოს კიდე მსთადოს ყოველ შემთხვევაში გამოცდილებას მაინც მიიღებს იმ შემთხვევაში მე ვიცი რომ ის გამოიმარჯვებს და სხვა ქალაქში თუ ცხოვრობ მაგრამ ამ კონკურსის დროს აღმოჩნდი ვთქვათ თბილისის ტურის დროს თბილისში შემიძლია რომ თბილისში მოვიდე თუ აუცილებლად ჩემ რეგიონულ ცენტრში უნდა დავწერო ეს და შეგიძლიათ მომბრძანდეთ თბილისშიც დაწერო ტესტირება მაგრამ შემდეგი რაუნდები შეგვიძლია ისე თქვენს ქალაქში მე სამწუხაროდ ვერსად ვერ მომბრძანდები მაგრამ ვინც მომბრძანდება წარმატება ვუსურვოთ თავარია კალმისტარი წერდეს სხვა წინასწარი რეგისტრაცია არ ჭირდება ესე რომ შეამოწმეთ სახლიდან გასვლის წინ და დანარჩენი ყველას უსურვოთ წარმატება და დიდი მადლობა ყველა მსთადოს აუცილებლად ბედი თუ ვინმეს უნდა ამერიკაში ცხოვრება ეს არის ის ერთი უნიკალური შანსი რომელიც ეძლევა ყველა მოსწავლეს დიდი მადლობა მოგზაურობისთვის დააგველოდეთ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით